ქართლის სამეფოს ერთ-ერთი საერისთავოს ეგრისის ნაწილი, ქვემო ეგრისი, ანუ ლაზეთი, ქართველთა უძველესი საცხოვრისი და ქართული კულტურის აკვანია. ძველ უცხოურ წყაროებში მას ქალდია ან ხალდია ეწოდებოდა. საინტერესოა, რომ ქალდია, ხალდია და ქართლი ერთი ფუძის მქონე სიტყვებია. ამავე ქართ, ქალდ ფუძიდანაა ნაწარმოები ქართველთა თვითსახელწოდება ქართველი. ქალდიის მკვიდრ ქართველურ ტომს ბერძნები ლაზებსაც უწოდებდნენ. მოგვიანებით სწორედ ლაზ ფუძისაგან წარმოიქმნა ლაზიკა და ლაზეთი. სამხრეთი ეგრისი, ანუ ლაზეთი, მე-16 საუკუნეში ოსმალთა უღელქვეშ მოექცა. თუმცა ლაზებს საქართველოს სხვა კუთხეებთან კავშირი არ გაუწყვეტიათ. 1921 წელს ლაზეთის დიდი ნაწილი თურქეთის შემადგენლობაში მოაქციეს, ხოლო მცირე ნაწილი რუსეთის მიერ ოკუპირებულ საქართველოს საზღვრებში დარჩა. კომუნისტებმა თურქეთთან საზღვარი ჩაკეტეს და ერთმანეთს მოწყვიტეს ძმებიდან ათესავები, რის გამოც ლაზთა ნაწილმა დაკარგა ეროვნული მეობა. ქართველობა ძირითადად სარფისა და კვარიათის ლაზებმა შეინარჩუნეს, ვინაიდან ისინი უფრო ფლობდნენ ინფორმაციას საკუთარი წარსულის შესახებ. სიმბოლურია, რომ სწორედ ამ ორ სოფელში დაბადებულმა ლაზებმა შექმნეს ანსამბლი შურიმშინე. შური და სალიტერატურო ქართულის სული ერთი და იგივე სიტყვაა. შინეკი იგივეა რაც ხსენე, ანუ მხსენებელი. შურიმშინე ნიშნავს სულის მხსენებელს, წინაპრის გზის გამგრძელებელს. აქვე უნდა ითქვას ისიც, რომ თურქეთში მცხოვრებ ლაზთა სიმღერებში დაკარგულია ტრადიციული ქართული სამხმიანობა, პოლიფონიურობა. სარფელი და კვარიათელი ლაზები კი ძველებურად სამხმაში მღერიან. ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით სტუმრად შურიმშინეებთან. შურიმშინე ეს არის ჯგუფი, რომელიც ასრულებს ლაზურ სიმღერებს და არა მარტო ასრულებს, არამედ აღადგენს კიდევაც ამ სიმღერებს პირვანდელი, ანუ სამხმიანი სახით და წარმოგიდგენს დიდი სიამოვნებით ამ გოგონებს. ლელა ბექირიში, სოფო ბაქრაძე, მაია მემიშიში, ქეთი კაკაპაძე. ეს გოგონები ასრულებენ, როგორც თქვი, ლაზურ სიმღერებს პირვანდელი სამხმიანი სახით და მათი სახელწოდება შურიმშინე სხვადასხვაგვარად არ არის შემთხვევითი. შურიმშინე ლაზურად ნიშნავს სულის მხსენებელს, ანუ წინაპრების საქმეთა გამგრძელებლებს. ჯგუფ შურიმშინეს ერთ-ერთი წევრი მაია მემიშიში გვარიათელია და როგორც თავად ამბობს, ძალიან უყვარს ქართული ხალხური სიმღერები. ოღონდ ადრე გულიცხდებოდა, რომ თავისი კუთხის სიმღერები საქართველოს სხვა კუთხეთათვის უცნობი იყო ან ქართული მუსიკალური ფოლკლორის ნაწილად არ აღიქმებოდა.
დღეს კი ბედნიერია იმით, რომ უძველეს ლაზურ სიმღერებს მეგობრებთან ერთად ტრადიციული ფორმით ასრულებს. მარტის ამ სუსხიან დღეს მაია კვარიათიდან სარფში, შურიმშინეს რეპეტიციაზე მიეშურება. ლასთა მუსიკალური ფოლკლორისა და უძველესი ზეპირკადმოცემების შესწავლა დამუშავების მიზნით ჯგუფ შურიმშინეს წევრები ხშირად სტუმრობენ სარფელ და კვარიათელ ასაკოვან ადამიანებს. მათთან საუბარი გოგონებს დიდ სიამოვნებას ანიჭებს. 86 წლის კვარიათელი ქალბატონი ვასვიე მემიშიში ძველი ლაზური სიმღერებისა და გადმოცემების უბადლო მცოდნეა. შურიმშინეები, ლელა ბექირიში და მაია მემიშიში სწორედ მას ესტუმრნენ. ბაჩკიმი და ფიო აკეთე და ნანაჩკიმი დამარდა სულ კალე კოლანი მოხოვდი. კიმონიში გვალიანი მემიშიში. ემშტია და ჩკიმიტია. ამ ჩიგაი მენდრავა ჩკინ. აა. ხო. ეშა. ხო და ისტო, ხომ ნაისტო მა. ხისი მეფე ვაეთ. ხისი მეფე ვაეთ. ვა, ხისი მე ვა. ედო, ხომ ნაისტო, ბრიგადეია ჩაიზ დიდიედო, მან ჩაზ ნან, პლანტაკადა, ბელუტით. გომედიტი პორტუგალიელი ვამიჩინდო. ეფორანი ისაბტო კომუნიტუ. ვათხოზე იგძარი მათ მოხდი. ჰეჭ ოთხო დანა ეშორა ზეთი მეფჩიკი ვარტო ვარტო ვარ. ეშო კარგი შეიორდი. ზეთი ვარ. აცეჩკი ლაზური ობი უფე გიწუათ და ბაზი ჰელა ბექინ გიჩკიტა. რა მიცმო? რა კანის მოდგელა? აჰა ყი. რა კანის მოდგელა ხე. გემზული ხვალა ხვალა. ცენტრალე ლიმოტანე სკანი პენჯერე გალა მიჩკი და მაგმოჩკი ეგ დაალი მეუბეს ია მოთაჩკი მეცაგუო ამა ჩო სარფი მელენი ხასან ხედემიში ძალიან ჰო სარფი მელენი სარფი მოლენი სკანი მსყავს ჯუათენ ოჩი დიცგენი სარფი მელენი სარფი მოლენი სკანიმ სკვას ვათენ ოჩი დიცგენი კომე აჯუე სარფული გულანის მარფა იავძი დო ჩაის სკანა მუში მუკოთი ვამ სკანა ვერს მოთმე მილაფს ხედა მუჩხეს ბერმანი გოგიტა აშო იტე გიჩიდა აშო აკალაკი აკალაკი გო ან დრამ ზოღაშა მეულო სვაკიში მოსაფეთენ არ დომიწვი დეს მონო აჩერი კი ჰო ანანინა
ვაზთა ტრადიციული საქმიანობა ძველთაგანვე ზღვაოსნობა იყო. ამისთვის ყოველ ლას ბავშვობიდანვე საგანგებოდ ამზადებდნენ. ამიტომაც ლაზეთის სხვადასხვა თემში მართალია იავნანა სხვადასხვაგვარად სრულდება, მაგრამ ტექსტში აუცილებლად იხსენიება ზღვადა ველუკა, ანუ ლაზური ნავი. მინდა აღნიშნო ჩვენი მაყურებლების გასაგონად, რომ შურიმშინე უკვე 2 წელიწადია რაც არსებობს და მინდა ისიც თქვა, რომ მათ თავიანთი პირველი გამოსვლა ჰქონდათ გაღმა ლაზეთში, არქაპში, ერთ-ერთ ფესტივალზე, რომელიც ძალიან ცნობილი ფესტივალია მთელ თურქეთში და მასზე არა მარტო თურქეთიდან, არამედ მთელი მსოფლიოს ქვეყნებიდან ჩამოდიან და მინდა გოგონებმა გაიხსენონ თავიანთი პირველი გამოსვლა ხსენებულ ფესტივალზე. ჩვენ ვიყავით იეშილ ლაილას ფესტივალზე, ფესტივალ რომელიც ტარდება თურქეთის ლაზეთში. და ფესტივალზე ჩამოდიან სხვადასხვა ქვეყნიდან მომღერლები. ჩვენ ვიყავით ფესტივალზე მხოლოდ როგორც მაყურებლები ისე, მაგრამ ორგანიზატორებმა მოისმინეს ჩვენი სიმღერები, ჩვენ მღეროდით ჩვენთვის. მღეროთ ლაზური სიმღერები სამხმაში ფანდურის თანხლებით. ძალიან მოეწონათ, დიდი მოწონება დაიმსახურა ჩვენს სიმღერებმა. ჩვენ მღეროთ თხირეფუნა, მღერეთ ჰეიამო ლაზური ნადური სიმღერა, ასევე მღერეთ რაკანის მოდგელახე საშაირო სიმღერა, რომელიც ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. ლაზები მე-19 საუკუნის შუა პერიოდამდე ინარჩუნებდნენ ქრისტიანობას. ახლა თქვენ ანსამბლ შურიმშინეს შესრულებით ისმენთ ქრისტიანული საგალობლის ალილოს გახალხურებულ ვარიანტს, რომელიც შუა საუკუნეებშია შექმნილი.
უნდა აღნიშნო ისიც, რომ თქვენს შესახებ ქართველმა სმენელმა შეიტყო ძირითადად სოციალური ქსელებიდან, სადაც დიდი რაოდენობით არის თქვენი სიმღერები. ანუ საქართველოში პირველად თქვენ არტგენის ფესტივალზე გამოხვედით, რომელიც აქვე ლაზეთის მიწაზე გონიოში ჩატარდა და შეასრულეთ ლაზური სიმღერები. მე იყო მაჭახლობა თუ არ ვთები, რომელსაც ასევე ლაზური სიმღერების გარდა იმღერეთ აჭარული სიმღერებიც და ესე იგი თქვენ ლაზური სიმღერების გარდა ასრულებთ საქართველოს სხვა კუთხეთა სიმღერებსაც. ლაზთა თანამედროვე ყოფა ცხოვრების უფრო ახლოს გასაცნობად მაია მემიშიშის ოჯახს ვესტუმრეთ. სადაც სხვათა შორის მომავალი შური მშინეებიც გავიცანით. რა ქვია შენ? ლიზი. ამჯერად ლაზური სიმღერები მაიასთან ერთად მისმა ძმამ ბადრიმ და დის შვილმა 4 წლის ლიზიკომ შეგვისრულეს. საგანგებოდ ჩვენთვის მაიამ ლაზური ხაჭაპურის გამოცხობაც გადაწყვიტა.
ჩვენ ახლა იმყოფებით სოფელ კვარიათში, ერთ-ერთი შური მშინეთაგანის მაიკო მიშიშის ოჯახში და ვხედავთ როგორ ამზადებს მაიკო ლაზურ ხაჭაპურს. რითი განსხვავდება ლაზური ხაჭაპური ჩვეულებრივი ხაჭაპურისგან? ლაზური ხაჭაპური განსხვავდება იმით, რომ ფორმა აქვს სხვანაირი, ანუ აქვს ნავის ფორმა. ანუ ჩვეულებრივ ლაზები სხვაოსნები იყვნენ და ხაჭაპურსაც ნავის ფორმა, იმიტომ აქვს ინტერესი. დიახ. და აი, მე ვიცი აჭარული ხაჭაპური, მაგალითად იგივე აი ფორმის და ლაზური ხაჭაპური უფრო გემრიელია. რა თქმა უნდა. ჩვეულებრივად მზადდება ეს ხაჭაპური ცომისგან, ყველისგან და კვერცხისგან. კვერცხისგან შეიძლება არ გაუკეთოთ. Ну, შეიძლება არ გაუკეთოთ, მაგრამ აუცილებლად უნდა ქონდეს გემის ფორმა. აუცილებლად. კიდევ რა თავისებურებები ახასიათებს სხვა რაღაც სხვა ხაჭაპურებისგან განსხვავებით? თავისებურება ის არის, რომ იჭრება ხელით. ანუ განსხვავებული წესი არსებობს, რომ შევჭამოთ ხელით. აუცილებლად. რანა ჩანგლით არ შეიძლება? არა. ამჯერად სარფის ცენტრისკენ, ანუ ნოღასკენ მივეშურებით. აქ შევხვდით ჯგუფ შურიმშინეს დანარჩენ წევრებს. და ავედით მთა ცარაზე, სადაც წმინდა ლაზ მოწამეთა სახელობის ტაძარი შენდება. აქედან ხელის გულივით მოჩანს თურქეთის ტერიტორიაზე მდებარე გაღმა სარფი და ლაზეთის დანარჩენი ნაწილი. შურიმშინეებმა ის დრო გაიხსენეს, როცა საზღვარი ჩაკეტილი იყო და ის ორივე მხარეს მცხოვრებ ნათესავებს ერთმანეთთან ურთიერთობის საშუალებაც არ ჰქონდათ. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ლაზებს შორის მისვლა-მოსვლა განახლდა. დღეს საქართველო-თურქეთის კეთილმეზობლობა საშუალებას აძლევს ორივე მხრის ლაზებს ერთად იმღერონ უძველესი ლაზური სიმღერები.